მოგესალმებით, გისურვებთ ყველას ჩანის სიმთელეს, შვიდობას და ჰარმონიას სულში და ცხოვრებაში და ჩინური ახალ წელსაც გილოცავთ და ჩვენს ახლა დიდ ძალიან ძლიერ დღესასწაულებს ახალ წელსაც და თლიღებებსაც ყველას სულში ქონებოდეს ძალიან დიდი ჰარმონია და სიყვარული ხოლმე ესე ჯანის სიმთელეს არ მოგვიშალოს ღმერთმა ჯანმრთელი სიცოცხლე ბედნიერებაა ვინმეწმუნები თამაში თუ მწივა არაფერი არ ვიხარია მე თქვენს წინაშე ის ქალი ვარ, რომელიც 13 წლის განმავლობაში უფალს შეხაღადებდა, რომ ერთი შვილი მოეცა. Da, 13 წლის განმავლობაში, ესე 22 წელი რუსეთში ცხოვრობდი, ვკურნალობდი ძალიან ბევრ ქალაქებში, რა ვიცი, რუსეთისაც მე საზღვარგარეთაც ვიკურნალებდი და დასავლეთ მედიცინამ ვერ შეძლო ჩემგან დედა გამხდარიყო. Ძალიან ბევრჯერ შემოთავაზება ჰქონდა, ნავი ძალიან ბევრჯერ მომიცურა ღმერთმა, რომ აი ტიბეტის და აი აღმოსავლურ მედიცინაში მიმეღო მონაწილეობა, მაგრამ გითხრა სიმართლე, ვიყავი ძალიან სკეპტიკურად განწყობილი. რაღაც ჩემ ტრადიციულ მედიცინას უფრო ვენდობოდი. Მაგრამ მოხდა ის, რომ 13 წლის განმავლობაში ერთ-ერთმა ქართველმა პროფესორმა მითხრა, რომ თქვენ არაფერი არ გჭირდებათო, იმიტომ რომ ვიყავი მართლა დაავადებული, ეხლა ახლა არ ვარ ფორმაში, მაგრამ წარმომიდგინეთ 28 კილოთ მეტი, სახე აი როგორც ქალბატონი ნარგიზაყვებოდა, ჩემ სახეზე აისახებოდა, ყველაფერი, გაბეწვიანება, ლაქები, შლაკები, ყველაფერი იმდენი ჰორმონებით გაჯერებული ვიყავი, რომ საქართველოში ჩამოსვლა არ მინდოდა, ვინმეს არ ვენახე, რომ ასეთი სიმაღლის გასახიერება არ ეპოვათ ჩემს ნაცნობებას. Ai როცა bolus bolus da ortum de ახლა რას მიზავს ეს პროდუქტი მოდი გავსინჯო და იქნებდა მართლა ასეთი კარგია თქვა აი იმ პროდუქტის პროდუქტი ვარ ახლა მე 19 წლის შვილი მყავს მართალი ახლა დიდი არ არის მაგრამ 19 წლის შემდეგ ეს ოცნება ღმერთის წყალობით შემისულდა და დღეს ამაზე მეტი უკეთესი ჩემთვის არაფერია და შეყვარებული ვარ თავიდან ბოლომდე აპროდუქტი და ჩვენზე